მე ასიტრი გადავრჩი როგორც Dark Sonic-ი GTA 5-ში. ჩვენ მოგვიჩავს Dark Sonic-ის ფორმის განახლება ყველაზე ძლიერამდე და ჩვენ შევიბრძოლებთ Sonic X-ს და მის ყველა ხელქვეითს. შევძლებთ თუ არა შურის ძიებას და მსოფლიოს გადარჩენას? წავედით! აი, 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 რა სახალისოა ეს ყველაფერი? ძალიან მიყვარს მინდორში სირბილი. მართალი გითხრა, დედასთან ერთად აქ ცხოვრება საოცარია. ძალიან მიყვარს გრინილი. სინამდვილეში იმდენად ბედნიერი ვარ, მგონია რომ დედას ყვავილს მივუტან. მოდი ვნახოთ, აი ეს ყვავილი. ო, დიახ, მგონია რომ ძალიან მოეწონება, გაგიჟდება სიხარულით, ბევრ კოცნას და ჩახუტებას მოვცემს. და ეს საოცარი იქნება, იმიტომ რომ მოიცადე, ეს ხომ ის ზურმუხტია, რომელსაც დედა ყოველთვის ინახავს. რატომ აქვს ახ ასე გამოფენილი? როგორც ჩანს, რაღაც ხდება იქ. აქ ამ ხის უკან დავიმალები, ვნახავ რა ხდება. მოდი ბებებობო, მოგვეცი შენი შვილი. ის მსოფლიო დასაპყრობად გვჭირდება. აქ არ არის. დროს კარგავთ რომც იყოს აქ, არასდროს გადმოგცემდით მას. ეს ჩემი შვილია. გესმის რომ თუ მას გადმოგცემ, სიცოცხლეს შედინარჩუნებთ. ხომ ასეა? მაგრამ თუ არ გადმოგცემ, მაინც დავიპყრობთ მსოფლიოს და მოკლავთ. ვიცი რომ ჩემი პატარა ძალიან ძლიერია, მაგრამ მას დიდი საქმეები ელის. ის არ არის იმისთვის გაჩენილი, რომ თქვენგან ერთ-ერთი გახდეს. რაც გავიდა იყოს. ლორდ ეკისი ხომ არ გინახავს ბავშვი? არც კვალი ჩანს აქ მისგან. როგორც ჩანს, დედამისი სიმართლეს ამბობს. ო არა, დედა, მან დამიპარა, უნდა რომ ვერ მიპოვო, რა უნდა დავაკეთო? თუ გამოვალ, გამიტაცებენ და ის მოცხენირდება. კარგი, მაშინ წავიდეთ და ბავშვი ვეძებოთ. დიახ, ასე უკეთესი იქნება, წადიქ და დამტოვეთ მშვიდად. მშვიდად დაგტოვოთ? ნუ გამაცინებ. ბიჭებო, წავედით. მაინ სონიკ შენ გაუსწორდი იმას. აჰა, დიახ ჩემო ბატონო. მე გავანადგურებ იმ სულელ ბუას. კარგი, როგორც ჩანს, დედას მშვიდად ტოვებენ, თუმცა ერთი წუთით. აჰა, ჩვენ ვიპოვით იმ ბიგს, მაგრამ შენ ვერ იცოცხლებ, რომ ესნახო. სულელო! დიახ, დიახ, Sonic.exe დაიპყრობს მსოფლიოს. დიახ! მამა, რა მოხდა იქ? მე გამოვალ. კარგი, მე Sonic.exe-სთან ერთად მივდივარ, ვნახოთ ვიპოვით თუ არა ბიჭს და? დედა, ამჯერ რა გაგიკეთეს? შვილო, ძალიან მიყვარხარ, ქთო გადაარჩინე მსოფლიო ამ მონსტრებისგან. მაგრამ დედა, მე მხოლოდ შვილი ვარ და უშენოდ არაფერი ვარ. შვილო, გამოიყენე ზურმუხტი. ო, ჯიო, ჯიო, დღეს ჩემი იღობლიანი დღეა. ბიჭი აქ არის, მე მას Sonic.exe-სთან მივიყვან და დამაწინაურებს. არა, დედა, დედა, ზურმუხტი. აი, სტო იქ პირდები რომ შურს ვიძიებ შენს გამო. პირდები რომ. აა! ო, ჯიო, ჯიო, მოდი აქ ბიჭო, ერთი წუთით რა გჭირს? არაფერი, რა უნდა მჭირდეს? რა მჭირსო? ის რომ დედაჩემი გაანადგურე და ამას არ გაპატიებ. აიღე! აი, აი და აი, წყეულო იყო. დედაჩემისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რაც საჭირო იქნება ყოველთვის. და გამთავრებ შენ და შენს ყველა სულელ მეგობარს. აა, ია, სამუდამოდ დაემშვიდობე. დედა, დედა, მითხარი რომ კარგად ხარ. დედა, გთხოვ რამე მითხარი, ნუ მეტყვი რომ სამუდამოდ დაგკარგე. შვილო, შენ შეგიძლია ამ ყველაფრის დასრულება, მე ყოველთვის შენს გულში ვიქნები. მიყვარხარ შვილო. არა, დედა! ამიტომ შემდეგი დღეები ფეხით სიარულში, ხეტიალში, გაქცევასა და უსაფრთხო ადგილის ძებნაში გავატარე. ვერც კი ვხვდებოდი, რომ ბნელი ჯალის წყალობით ბევრად უფრო სწრაფად ვიზრდებოდი და ბევრად უფრო ძლიერი ვხდებოდი, რათა რაც შეიძლება მალე დამეწყო შურის ძიება. საბოლოოდ Sonic X-ს ერთ-ერთ ხელქვეითს გადავაწყდი და აღმოვაჩინე, რომ მას დიდი საიდუმლო ჰქონდა დამალული. მას კიდევ ერთი ბნელი ზურმუხტი ჰქონდა, რომელსაც ჩემი სასარგებლოდ გამოვიყენებდი თუ მას დავამარცხებდი. სწრაფად, ამ წუთიდან მხოლოდ 20 წამი გაქვს რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზავის შეტყობინება Dark Sonic-ის მთელი ჯალის გასახსნელად. ასევე თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას Dark Sonic-ი, შეძლებ მიიღო მისი მთელი ბნელი ძალა. ასე რომ მე ვიგებ გალარიას სწრაფად დრო გვეთურება. არა, არა! კარგი, კარგი, კარგი. ზუსტად ამ მომენტს ველოდი და მგონია რომ ეხლა შემიძლია იმ სულელს დავესხა თავს. ნახოთ. აა, რა კარგად ვარ აქ, ზურმუხტის დაცვაში. მან დამავალა პატარა სონიკის მოძებნა, მაგრამ რადგან მან მაენ სონიკი გაანადგურა, ეხლა უკვე უფროსი უკვე თავად ერევა საქმეში. მე ძალიან მშვიდად ვარ აქ, არავინ მაწუხებს. და შენ ბინძურო ვითხა, შენ მონაწილეობდი იმაში, რაც ჩემს დედას დაემართა და ახლა ჩემზე გადმოდიხართ. აი აქ ვარ. ხო, მაგრამ ვინ გვყავს აქ? სწორედ შენ მინდოდა დამენახე. იცი, Sonic X-ს შენ უნდიხარ. მაგრამ მან არ უთქვამს, რომ ცოცხალი უნდა იყო, ასე რომ მოემზადე. სჯობს, შენ მოემზადე რომ იგრძნო ჩემი მთელი ძალა. დავიძიებ შურს დედაჩემის გამო, თითოეულ თქვენგანს გავანადგურებ. მოდით, ესეც წადე, აი. ჩა! აი ესეც და კიდევ ბევრი მაქვს ჩემთვის. ხედავ წითელ ცას? ეს იმიტომაა, რომ სისხლს დავღვრი. ვაუ, ძლიერი მონსტრია, მაგრამ ჩემზე ძლიერი არ ხარ. გამიშვი! შა! მოდი აქ და დავამთავროთ ეს. სხეულო, გამიშვი. აპ! მოგეწონა ეს? ეს არაფერია. ნახე რა ძალა მაქვს ახლა. შემიძლია დაგამთავრო და ამას ჩემი ბნელი სხივით გავაკეთებ. წამოდი, ეს არის Dark Sonic-ის ძალა. ცადე წყეულო მონსტრო! ჰო, ძლიერი იყავი, მაგრამ ჩემი რისხვის ძალას ასე ადვილად ვერ დაამარცხებ. ერთი ნაკლები. მხოლოდ კიდევ ოთხი დარჩა რომ დავამთავრო Sonic.exe. დედაჩემისთვის შური ვიძიო და გადავარჩინო მსოფლიო. მაგრამ ჯერ ეს ზურმუხტი ჩემია. თუმცა უკვე ერთი ზურმუხტის ძალა შევიწოვე. როგორ ჯანდაბაში შევიწოვო ახლა ეს? სინამდვილეში მე შემიძლია დაგეხმარო თუ აქედან გამეყვან, გთხოვ. რა? რა ჯანდაბაა? ვინ ხარ შენ და რატომ მყავდი დატყვევებული? მე თეილსი ვარ და სიმართლე რომ ვითხრათ, ვცდილობდი მისი შეჩერებას, მაგრამ ძალიან ძლიერი იყო. მან მე და ჩემი ყველა მეგობარი გაგვიტაცა. და როგორც ჩანს შენ საკმაოდ ძლიერი ხარ, იქნებ შეძლო დაგვეხმარო და შევაჩეროთ ისინი. მე მხოლოდ ის მინდა რომ დავამთავრო ისინი და შური ვიძიო დედაჩემის გამო, მაგრამ მეტი ბნელი ძალა მჭირდება. მაშინ მე შემიძლია ამაში დაგეხმარო. მე დაგეხმარები რომ ზურმუხტების ენერგია წარმართო და შენი რისხვა შენ სასარგებლოდ გამოიყენო. მაგრამ დამქირდება რომ ჩემი მეგობრები გაათავისუფლო. მე ყველა პუნქტ ექსეს მივადგები. ასე რომ თუ შენი მეგობრები იქ არიან, პრობლემა არ მაქვს რომ გავათავისუფლდეთ. შეთანხმება მიღწეულია. საოცარია სონიკო. მაშინ წავედით. მომდევნო დღეებში ჩემმა ახალმა მეგობარმა ტეილზმა მასწავლა როგორ მეკონტროლებინა ბნელი ზურმუხტების ენერგია და როგორ გამომეყენებინა ჩემი რისხვა ჩემს სასარგებლოდ. საბოლოოდ ეს შევძელი. ჩემი ახალი ფორმის Dark Sonic-ის გასახსნელად, რომლითაც შევძლებდი ყველა იმ წყეულ ექსეების დექსეების დამარცხებას. კარგი, ტეილზ. შენი თქმით, აქ არის შენი კიდევ ერთი მეგობარი, რა ქვია? მითხარი რომ წითელია. დიახ, სონიკ, აქ არის ნაკლზი, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რადგან ის ჩაკეტილია. მგონი უკვე საკმარისი ბნელი ჯალა მაქვს. წავალ მის მოსაყვანად. დაიცადე, შეხედე ამას. როგორც ჩანს, სონიკ X-ს თავისი რამდენიმე ასლე ყავს, რომლებიც მთელ ჩქეს იცავენ, რომ ვერავინ იპოვოს იგი. მგონია, რომ ძალიან ფრთხილად უნდა შევუტიოთ და Dark Sonic-ო, სად წახვედი? ოხ, არა. მოდით აქ, ვირთხებო. მხოლოდ ეს შეგიძლიათ გააკეთოთ ჩემი ძალის წინააღმდეგ. შენ მოშორდი! მოდით აქ, დათქავლილებო. ჩემს შურს აღვასრულებ. მეტი და მეტი მოდის. აბა შენ რისთვის ხარ? აი ეს მიიღე. მართლა ეს არის ყველაფერი, რისი მოცემაც შეგიძლიათ. მეც ველოდი. აი ეს მიიღეთ, ბნელი სხივი. თქვენ საწოდავი სულელი ასლები ხართ. საკმარისია ჩემი დროის დაკარგვა. მინდა შური ვიძიო იმაზე, რაც ჩემს დედას გაუკეთეთ. და თუ იმ არსებას ბნელი ზურმუხტი აქვს, კიდევ უკეთესი. ჯანდაბა, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. არ მაქვს დრო, რომ ყველა თქვენგანთან ბრძოლაში დავკარგო. წამო, ახლავე, ახლავე! ჯანდაბამდე წახვიდეთ. მომიცეს გაჩვენოთ, როგორ კეთდება საქმეები. ბნელი სხივი. წამოდით, წამოდით! ვნახოთ თუ გეყოფათ გამბედაობა. მომიახლოვდით. ყველას დაგშლით ჩემი ბნელი სხივით. წამოდით, წამოდით, წამოდით! დიახ, ჩემს უკან ვეღარავინ დარჩა. და ესენი არიან ბოლო გადარჩენილები, ასე რომ წადით აქედან, წადით! ეს არის ყველაფერი რაც გაქვს, სულელო მონსტრო. ვაი, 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 მაგრამ აქ მოსულა ის, ვისაც ჩვენი ლიდერი ასე ძალიან ელოდა და ეძებდა. იცი, მას შემდეგ რაც მაიენ სონიკს და ორტეკის Sonic.exe-ს გაუკეთე, ეს ყველაფერი ჩვენმა ლიდერმა გვითხრა, რომ შეგვიძლია მოკლათ. ამიტომ აღარ გვინდა ცოცხალი დაგინახოთ, ზუსტად იმავეს გაგიკეთებთ, რაც შენს დედას გაუკეთეთ. რა თქვი დედაზე? სონიკ, აკონტროლე შენი რისხვა. მე ჯობია აქედან წავიდე. ყველაფრისთვის მოგიწევს პასუხისგება, რაც მას გაუკეთე. ჰეი, ზურგიდან მოდიოდი, ხო? ბინძური ვირთხა! მხოლოდ ამით ვერ შემაჩერებ. გამიშვი! ახლავე! მომიახლოვდი თუ შეგიძლია და ჩემს მთელ სიბნელეს დაუპირისპირდი. დაწყევლილო ურჩხულო. ო, მან იწყო ჩემი შთანთქმა, მაგრამ ეხლა დროა დავარტყა. ჰო-ჰო-ჰო, ესეც შენ. ბნელი სხივი. დიახ! რა, მოგეწონა ის ცემა, რაც მოგაწყვე? წყეულო, როგორ გადარჩი ამ ყველაფერს? აშკარად ძლიერი ხარ. გამომიშვი შენი ტორნადოდან. ოი, ვერ შემაჩერებ. მოდი აქ. ეხლა ჩემს ბნელ სხივს იგემებ. არა, არა, გამიშვი. გითხარი რომ ჩემს ბნელ სხივს მიიღებ. პირდაპირ. ახლა კი ბნელი სხივი. მშვიდობით სამუდამოდ, წყეულო მონსტრო. დიახ, დიახ. კიდევ ერთი ნაკლები, მაგრამ შენ არ ხარ იმ ჯგუფის ლიდერი. დედაჩემზე ბოლომდე შური რომ ვიძიო, უნდა დავამთავრო Sonic.exe. ნახვამდის, ბინძუ რო ვირთხავ. თუმცა ვხედავ, რომ შენი მეგობარი ტეილსი გადაარჩინე. აა, დიახ, და ამისთვის ძალიან მადლობელი ვარ, სიმართლე რომ გითხრა. შენ რომ არა, ვერასდროს დავამარცხებდით Dark Sonics. ახლა უნდა დაგვეხმარო, რომ კიდევ ერთი ჩვენი მეგობარი გადავარჩინოთ და მგონია, რომ მას ბნელი ზურმუხტი აქვს. აბა, რას ველოდებით? წავიდეთ მათ დასაჭერად. დიახ, მაგრამ შენ მზად არ ხარ იმ მონსტრისთვის, რომელსაც უნდა შეებრძოლო. მომეცი საშუალება დაგეხმარო მომზადებაში. მომდევნო დღეებში ნაკლზი მამეცადინებდა დარტყმების მიღებასა და მიყენებაში, ასევე ფიზიკური განძლეობის განვითარებაში. რადგან მე უნდა შევბრძოლებოდი ძალიან საშიშ და შემზარავ მონსტრს. მომდევნო დღეებში ქარიშხლებს, ქალაქებსა და უდაბნოებს გავდიოდი. ყველაფერს ვაკეთებდი, რომ მიმეღწია იმ ადგილამდე, სადაც მისი მეგობარი იყო გატაცებული. და შემდეგი მუქი ზურმუხტია. დარნი, უკვე აქ ვართ. ეს ადგილი ძალიან საშიშია, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. დიახ, ყურაფლები გიკავი, ამას კარგად დააკვირდი Dark Sonic-ი. ეს მაქსიმალური უსაფრთხოების ციხეა, სადაც ადამიანები Sonic.exe-ს მიერ არიან გახსნილნი. ის მართავს მთელ ციხეს. ეს სიგიჟეა და ემიხავს ჩაკეტილი ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ადგილას. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ვერ შევალ დაუფიტრებლად, რადგან მაშინ ერთი წუთით, სად არის Dark Sonic-ი? ოხ, არა, ისევ არა. მე მის გადავარჩენ. შენი ბნელი ზურმუხტი მჭირდება, ხო? ასე რომ თქვენ ხართ შინ სონიკის მიერ გახსნილები, ხომ? მაშ გარეთ, კიდევ ვინმე? მოდით, დრო არ მაქვს თქვენთან დასაკარგად, კორუმპირებული პოლიციელები. უკვე ცოტა დამღალეთ. გარეთ, გარეთ და გარეთ. მოდი, შენ აქ, მოდი საიქიოს გაგისტუმრებ. აა, ეიმი, მომისმინე. მე იქიდან გამოგიყვან, რაც არ უნდა დამიჯდეს, კარგი? მაგრამ ძალიან ფრთხილად იყავი, შენს უკან მონსტრია. მონსტრს ის სრულიად უგულებელ ყავდა. ვა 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 სონიკ, მას შემდეგ არ მინახიხარ, რაც პატარა იყავი. ბევრი ჩვენი მოქალი, მაგრამ ახლა მე გიგანტი ვარ და შეგჯამ. წვეულო. ოჰო, აი მოდის! ჯანდაბა, სულელი მონსტრო, მე დაგამთავრებ, რაც არ უნდა დამიჯდეს. აჰ, უაჰ, უაჰ, ყველაფერი იცვის უკვე. შენ არ გაგელვებს ადამიანები, ვისაც აფუჭებ. უაჰ, უაჰ, ჯანდაბა შენ. მე ვაპირებ დედაჩემისთვის შურს ვიძიებ. აჰ, უაჰ, არა, აქ არიან ნაკლზი და თეილზი. უნდა დავიცვა ისინი და ეიმიც. სცადე ეს. უაჰ, ძლივს ვეხები. ფრთხილად უნდა ვიყო, მისი დარტყმების აცილება უნდა შევძლო. და ჩა, და დავიჭირე. წამო, წამო, ჩაო, ჩა. დიახ, სცადე ეს. უაჰ, არა, წამო, წამო, წამო. უნდა ავიცილო მისი ყველა დარტყმა, თუმცა რთულია, მაგრამ მიიღე ეს. დიახ, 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 ეს ვეღარ მომარტყავს. რა თქმა უნდა, ნაკლზთან ვარჯიში ძალიან გამომადგა, რადგან ეს მონსტრი ძალიან ძლიერია. წვეულო, უნდა დავარტყა ჩემი ბნელი სხივით. ეს ერთადერთი გზაა. წამოდი, წამოდი, ახლა ან არასდროს. ვაპირებ დავასრულო ეს. ბნელი სხივი! წამოდი, წამოდი, წამოდი! კი, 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 ვარტყამ, ვარტყამ! კი, მოუღე ბოლო. კარგი, კარგი, კარგი. დროა ეიმი გადავარჩინო. თუმცა ღმერთო, ყველა კორუმპირებული პოლიციელი მესვრის. ეიმი, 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 მალე გამოგიყვან. არ ინერვიულო, უკვე აქ ვარ. მიდი, უკვე აქ ხარ. ბოდიში კორუმპირებულო პოლიციელებო, მაგრამ ეს ჩემი ადგილი არ არის. მე მივდივარ ეიმისთან ერთად, რომელსაც შავი ზურმუხტი აქვს და დამეხმარება. ვეღარასდროს გნახავთ სულელებო. დიახ! ასე რომ შემდეგი დღეები ეიმის ბნელი ზურმუხტის ძალას ვიყენებდი, რომ მთელი მისი ძალა შემეწოლა. და ასე საბოლოოდ ახალი ტრანსფორმაცია მოვიპოვე. Dark Sonic-ის ახალი ფორმა, რომელიც მომდევნო მტრის დამარცხებაში დამეხმარებოდა. მტერი, რომელსაც მხოლოდ სიცარიელეში გადახტომით შევხვდებოდი. ამიტომაც მომდევნო დღეებში სიცარიელეში გადავეშვი, რომ ჩემი შემდეგი მსხვერპლი მეპოვა. რა ჯანდაბაა ეს ადგილი? სადღაც აქ უნდა იყოს Shadow, რომელიც მისი მეგობრებიდან ბოლოა და აჰა. შემიძლია დავინახო ეს ბნელი განზომილება. საშიშია, თუმცა ჩემი სიბნელე ახლა მასზე ძლიერია. მე ვარ Dark Sonic-ი და შურის ძიებისთვის თვით ჯოჯოხეთშიც კი მოვედი. Dark Sonic-ი, შენ ძალიან დიდი ძალა მოიპოვე, მაგრამ გგონია რომ ბოლო ბნელი ზურმუხტი შენც აიღებ. ის Shadows აქვს და Shadow ძალიან კარგად დამალულია ჩემს სიკვდილის განზომილებაში და შენ მე დახმარება გამიწიე. და აქაც დახმარება გამიწიე. ასე აღარ მომიწევს შენს მოსაცებნად წასვლა, რომ მოქლა და ჩემს უფროსს გადაგცე. მზად ხარ სიკვდილისთვის? არ ვარ მზად სიკვდილისთვის. მზად ვარ მოსაკლავად. ჰო, აი ეს მიიღე. მოდი აქ, ნუღარ მშთანთქავ. მე არ ჩავარდები შენ სულელურ და ბინძურ მახეებში. მე გამოვალ შენი დაწყევლილი განზომილებიდან. და ნახავ როგორ გავაკეთებ ამას. უკვე. არა, ის მართლა მიშთანავს. არა, უსასრულობაში ვეღარ ჩავარდები. უნდა ავუდგე. არ მოგცემ უფლებას, რომ დამასრულო წყეულო. ბნელი სხივი ჯოჯოხეთიდან. წამო. გამოიყენე მთელი ეს დაწყევლილი ძალა და გამოაჩინე თავი. დავბრუნდი და ეს იმისთვის, რომ დაგასრულო. ახლავე, ბნელი სხივი, ჯოჯოხეთური. დიახ. ისე უნდა წამიყვანოს იქ ქვემოთ. თუ დიდხანს დავრჩები იქ ქვემოთ, ჯოჯოხეთი ჩამითრევს. და რაც უნდა გავაკეთო, ესაა ამ სულელური განზომილების განადგურება. არა. აი ისა. უბრალოდ უნდა მოვარტყა ჩემი სხივით და ყველაფერს დავასრულებ. წამო. დავბრუნდი. არა, ისევ ცოცხალია. ისევ ქვემოდან მიცავს. ხოდა, ეშ, ჩამე. მიდი, შეიწოვე ჩემი მთელი ბნელი ძალა და თავი დამანებე. აბა, როგორც ჩანს ეს შენი დასასრული იყო. Black Sand Sonic, გამოდი იქიდან! შენს განზომილებას გავანადგურებ, Shadows გადავარჩენ და ბნელ ზურმუხტსაც! წამო! მადლობა Dark Sonic. მადლობელი ვარ შენი დახმარებისთვის. როგორც მადლიერება იმისთვის, რომ მე და ყველას გვიხსენი, აიღე ბნელი ზურმუხტი. დადგა დრო რომ მიაღწიო შენს საბოლოო ფორმას და ბოლოს მოუღო Sonic X-ს. შემდეგი დღეების განმავლობაში მე ვიწოვდი ყველა ბნელი ქაოსის ზურმუხტის ენერგიას. საბოლოოდ მივიღე ჩემი საბოლოო და საბოლოო ფორმა, როგორც Dark Sonic-ი, რომლითაც შურს ვიძიებდი. ამიტომ გავატავისუფლე მთელი ჩემი ბნელი ძალა და საბოლოოდ გადავწყვიტე გამეგრძელებინა მოგზაურობა სამყაროს დასასრულამდე, რათა დამესრულებინა Sonic.exe. საბოლოოდ აქ მოვედი. დროა დავასრულო ეს ყველაფერი. ნახე ერთი, რა სასოცარკვეთილი ხარ შურის ძიებისთვის, რომ თავად სამყაროს დასასრულამდე მოხვედი. ძალიან სასიამოვნო იყო შენი დედის მოკვლა. მე მხოლოდ შენი ძალა მჭირდებოდა, რომ ჩემი ძალა მაქსიმალურად გამეთავისუფლებინა. მაგრამ ეს საჭირო არ გამხდარა, რადგან უკვე აქ ხარ და ეს განზომილება გშთანთქავს, სანამ აქ იმყოფები. მაშინ რაც შეიძლება მალე დაგასრულებ, რომ ვეღარ შთანთქა ჩემი ძალის ვერც ერთი წილი. შენს დედას სავით მოკლავ. არ ილაპარაკო ასე დედაზე. სად დაიმალა? ჯანდაბა, ის იყენებს ჩემს ძალას რომ შეიწოვოს და უფრო ძლიერი გახდეს. ამას ვერ დავუშვებ. მოდი აქ, წყეულო! რა ჯანდაბაა ეს ძალა რაც გაქვს? ვერ შემაჩერებ. ჩა, ეს რა ჯანდაბაა? შავი სხივი! ჩა, შევაჩერებ. არა. ვუთხარი რომ დედას შურს ვიძიებდი და ზუსტად ამას გავაკეთებ. ჩა. ტა. და ეს საფეთქებაც გასინჯე. დიახ, სად არის? აი იქ არის. ვეღარ გავჩერდები აქ. ის შთანთქავს ჩემს ძალას ყოველ წამს, რაც უფრო დიდხანს დამჭირდება მის დასამარცხებლად, მას მეტი შანსი ექნება. არა, ყველაფერი მომაშორე. როგორ უნდა დავამარცხო თუ სამყაროს დასასრულში ვართ? ახლა ან არასდროს რომ დედა ვიძიო. ერთი წუთით უკვე ვხედავ. ეს ჭიის ხრელია, რომელიც ქმნის სამყაროს დასასრულს და სწორედ ის აძლევს მას მთელ ძალას. უბრალოდ უნდა დავაბრუნო ის იმ ხვრელში. ავიცილებ შენს დარტყმებს, ავიცილებ შენ შეტევებს და გიჭირე და უკან ჯოჯოხეთში დაგაბრუნებ. ძალიან ადვილად არიდებს ჩემს შეტევებს და დარტყმებს. უნდა შევძლო და ცოტა ხნით უგონოდ დავტოვო. და შემდეგ ჩავაგდო იმ ხვრელში და მასთან ერთად გავანადგურო. ჩა! კარგი, ეხლა უგონოდაა. ეს არის მომენტი. კარგი, აი აქ არის. ეხლა ან არასდროს უნდა გაგაბრუნო სამყაროს დასასრულში. ეს არის ჩემი მთელი ძალა. სამუდამოდ გემშვიდობები Sonic.exe, ბნელი ძალა მაქსიმუმზე, სამყაროს დასასრული. სამყაროს დასასრული გაფუჭდა? შევძელი? ბიჭებო, ჩემი მთელი ბნელი ძალით სამყაროს დასასრული გავაფუჭე და მისი განადგურება შევძელი. საბოლოოდ შური ვიძიე. ჩვენ შენით ვამაყობთ, სონიკ. დიახ, შესანიშნავად გაართვი თავი. შეიძლება ქორწინებაც კი მინდება. გაჩუმდით ბიჭებო, ვერ ხედავთ რომ სონიკს ჩვენი ქება არ სჭირდება? მას სჭირდება რომ თავისი გული სიღრმეში მოусმინოს. დიახ, მხოლოდ ერთხელ კიდე უნდა ვნახო ის და შვილო, მინდა იცოდე, რომ ძალიან ვამაყობ შენით. შეასრულე შენი დაპირება, გაანადგურე ისინი, ვინც მომკლა და ახლა მსოფლიო თავისუფალია. შენ გამოა ეს ყველაფერი, ძალიან მიყვარხარ, არასოდეს დამივიწყო და იყავი ის გმირი, რომელიც ამ სამყაროს სჭირდება. ასეც მოვიქცევი დედა. ბიჭებო, გამომყევით! ამიერიდან ჩვენ ვიქნებით Team Dark Sonic და არაფერი და არავინ შეგვაჩერებს ოდესმე, რადგან მე 100 დრე გადავრჩი როგორც Dark Sonic.